Ebuli სამხატვრო სკოლაში მორიგი გეგმიური გამოფენა მოეწყო. Დამთვალიერებელს განახლებულ საგამოფენო სივრცეში 50-მდე ბავშვის ნამუშევარი წარმოუდგინეს. Ფერწერა, კომპოზიცია, გრაფიკა, გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები თანაბრად იყო ნაჩვენები. Მნიშვნელოვანი ყურადღება გამახვილდა ახლად დამკვიდრებულ ჟანრზე. Ეს არის ვიტრაჟი, იგივე მინაზე მხატვრობა. Გარდა ამისა, სამხატვრო სკოლამ საინტერესო სიახლე შესთავაზა მნახველს. Decorative გამოყენებით ხელოვნებაში ფერთა გრადაციის ნიმუშები იყო გამოფენილი. Როგორც სკოლის ხელმძღვანელთან საუბრისას გაირკვა, გეგმაშია ეროვნული ხასიათის მქონე ჟანრების დამკვიდრება სასწავლო პროცესში, მათ შორის როგორებიცაა თეკა და ტიხრული მინანქარი. Იმდენად მომეწონა, რომ ესე ბავშვების მრავალფეროვან, ესე ძალიან დაინტერესებას მხატვრობს, მხატვარი ბავშვებს დაინტერესებული რა არის და ეს პედაგოგები კიდევ არაჩვეულებრივი ყავთ. Მოგვეწონა გამოფენა ძალიან და პირველად ვარ და კმაყოფილები ვართ ყველანაირად. Უფრო პორტრეტების ხატვა მიყვარს. გამოყენებით ხელოვნებას ვაძლევთ დიდ ყურადღებას. Და ამ კუთხით ჩვენ გვინდა განვავითაროთ თიხის მხატვრული დამუშავება კიდევ ეროვნული ხასიათის მიცემა გვინდა ყველა ნამუშევარში გვინდა გამოვიყენოთ თეკა და ტიხრული მინანქარი აღსანიშნავია რომ სამხატვრო სკოლის წლევანდელი კურსდამთავრებული საბა კუბრაშვილის ნამუშევრებმა რომელიც გერმანიაში იყო გაგზავნილი საერთაშორისო გამოფენაზე მესამე საპრიზო ადგილი მიიღო ჩემ ნამუშევრებს გაიგზავნა გერმანიაში და იქ ქვეყნებს შორის იყო კონკურსი და დაიკავა მესამე ადგილი საქართველო იყო ფულადი პრიზიც 100 ფულადი პრიზიც და დღეისათვის გაგზავნილი არის პოლონეთში სამხატვრო სკოლაში გამართულ გამოფენას ტყიბურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ქალაქის სტუმრებთან ერთად დაესწრო. Იგი სკოლაში მიმდინარე საგაკვეთილო პროცესს გაეცნო, შემოქმედებითი მუშაობის სპეციფიკით დაინტერესდა და სკოლის მომავალთაობას პირადად შეხვდა. Სრულიად დავწუნდი, რომ პოტენცია დღეისთვის ჩვენს ახალგაზრდობას გააჩნია ძალიან მაღალი საშემსრულებლო ხელოვნებით არის შესრულებული ბევრი ნიმუში და ჩვენის მხრიდან, გამგეობის და მუნიციპალიტეტის მხრიდან აბსოლუტურად მუდმივი მხარდაჭერა ექნებათ და დღეს ისეთი პოზიტიური მუხტით მოვდივარ, რომ პირადად კონტროლზე ავიყვან აი სამხატვრო სკოლის მომავალ ბედიღბალს და პერსპექტივის განვითარებას.